ჯობს გვიან ვიდრე არაზრო უნდა თქვამია და გადაცემა დაიწყო. დაიწყო ძალიან საინტერესო სტუმრების სტუმრობით, ესე ვთქვათ. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ახალგაზრდა მუსიკოსები, ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ როცა გადავხედე მათ ასაკს, ჯერ ჭაბუკები არიან, ბექა ჯოხაძე და ჯგუფი აიდონი, რომელიც სამი წევრისგან შედგება. ესენი გახლავთ დაჩი ბენდიანიშვილი, აი არ წავბორძიგდი ამ გვარზე, მეშინოდა. გიორგი ფურცელაძე და თამუნა ტკბილი გვარით შაქარაშვილი. მოკლედ მოგესალმებით, მეგობრებო. კეთილი იყოს თქვენი მოგზანება ჩვენთან სტუდიაში. ბექა, მოგესალმები. მოგესალმებით. ცოტათი რაღაც დაძაბულები მეჩვენებით. არ ხარ ჩეჩეული რადიო ეთერს? არა, ნამდვილად არ ვარ. არ ხარ. კარგი, ჯგუფის წევრებიც აქვე არიან. მე უბრალოდ გეტყვით გოგონასაც და ბიჭებს, რომ მიკროფონები ჩართულია, შეგიძლიათ ჩვენ დიალოგში თავისუფლად ჩაერთოთ, ამიტომ ესე სტუმრებივით ნუ დამისხდებით. კარგი, ბექა, მოდი დავიწყოთ იქიდან. საერთოდ რამდენი წლის ხარ, მოდი ეს გითხარი? 19. შენ 19 ხარ. ჯგუფის წევრები არის 16-ის. 16-ის? აჰა. 18-ის და 38-ის. და 38-ის. კარგი რა. კარგი. კარგი რა, არ დაგვაბარო. არა, ერთი გამოცდილი მუსიკოსი უნდა იყოს, ეს ეს ხო. დაჩი ბენდიანიშვილი გვეხმარება ნამდვილად, დიდი ღვაწლი აქვს ჩვენს მუსიკალურ განხრით. გასაგებია. კარგი, მე ვატყობ რომ ესე იგი ჯამში კი ხართ ოთხი, მაგრამ რატომღაცა სიმღერა რომელიც ჩვენთან ტრიალებდა, ესე იყო რომ ბექა ჯოხაძე და ჯგუფი აედონი. ჯერ თუ შეიძლება მოგვიყვევი ამ ჯგუფის შესახებ და რას ნიშნავს სიტყვა აედონი? ზოგს იადონში ესრება მაგალითად, თორსა აედონი ძველ ქართულად სულხან საერბას განმარტებით იადონს ნიშნავს. აჰა. აი ახლოს ყოფილი ორიგინალური იყო რაღაც უცხო და ამიტომ და შევარჩიეთ აედონი. როდის შეიკრიბა აი დღევანდელი სახით ეს კოლექტივი? დღევანდელ სახით დიდი ხანი არ არის, რაც ფაქტიურად ის პირველი სიმღერა რაც გავიდა იმის. ანუ ის რაც ჩვენთან ტრიალებს არის პირველი ჩანაწერი თქვენი სტუდიური. კი, პირველია. კარგი, მოდი დავიწყოთ თვითონ მუსიკალური მიმართულები, დავუშვათ რა ჟანრში აპირებს ეს ჯგუფი განავითაროს თავისი მოღვაწეობა და საერთოდ ის სიმღერა რომელიც ჩაწერეთ, მისი ისტორია თუ შეიძლება მოვთხოვთ, აი საიდან წამოვიდა რაღაც ტექსტია იქ რა. თითქოს ერთმომენტში გაბრაზებულიც კი ხარ რაღაცაზე. მე ჯარში ვიყავი რომ დავწერე ეს სიმღერა. შენ დაწერე? ანუ კი, ლექსად დავწერე და მე რა მუსიკად გაკეთე. ანუ ჩემი მეგობრები ერთად ვიკრიბებოდით ხოლმე და ქსიემონებდა ამ საქმის კეთება და მოვიდა ესეთი იდეა რომ ჩაგვეწერა და გავაკეთეთ რა. აა როგორ შეიკრიბეთ თქვენ? აი სად გაიცანი ეს ხალხი და უშოთ. შენ გასაგებია რომ ჯარში დაწერე ლექსი, ხომ? ესე გამოდის. და შემდეგ ამღერდა ეს ლექსი. უკვე ამ ხალხთან ერთად ამღერდა თუ ცალკე ქონდა მუსიკა დაწერილი და შემდეგ ჯგუფთან ერთად? ცალკე მქონდა გაკეთებული და შემდეგ ამათაც რომ მოსმენინე, მოეწონათ, გავშალეთ ინსტრუმენტებში და ესეც გამოვიდა ბოლოს. გასაგებია. დაჩი ხო თუ არ ვცდები? დაჩი, მოგესალმებით თქვენც, ძალიან მიხარია რომ გვსტუმრობთ და ხართ მე მგონი გიტარით ხელში. მოდით მოგვიყვევით აი ამ თქვენი სამეულის შესახებ. აი გოგონა, დავუშვათ რა ფუნქცია აკისრი ამას თქვენს ბენდში, მოდი ასე დავარქვათ. ბატონი გიორგი ასევე რა რომელ ხმას მღერის და რაზე უკრავს საერთოდ? როგორ არის მუსიკალურად განაწილებული ფუნქციები? თავარი ის არის რომ საბედნიეროდ ყველა დაჯილდოვებული არის სამ ოკეი, ესე თქვა მუსიკალური ნიჭით. არა, ეს ნიჭი არ არის მარტო, ეს უბრალოდ ძალიან სერიოზული რაღაცაა. თაკო მაგალითად ღერის ძალიან კარგად, რომელიც ფაქტიურად არც დადის სიმღერაზე, არც და ესე თქვა თვითნასწავლია? თვითნასაყური აქვს ძალიან კარგი, ესე თქვა ძალიან კარგი ყური აქვს. კი ბატონო. და ამ დროს ეს გიორგი ჩემი მეზობელი, ჩემი მაგარი საყვარელი ბავშვია, ადამიანია პირველ რიგში და მე მუსიკოსი. ასე რომ ესე ძალიან ნიჭიერია. ჩემ გვერდით გაიზარდა შეიძლება ითქვას. და ყველაზე პატარა მე მგონი გიორგია. ყველაზე პატარა გიორგი. რა სასრულებს გიორგი, მღერის თუ უკრავს? გიორგი მღეროდა კიდევაც, ეხლაც კარგათაც მღერის. ცოტა გადატეხის პერიოდის ასაკიდია შეიძლება და ინსტრუმენტალისტი არის არაჩვეულებრივი, რომელიც პედაგოგიურ მოღვაწეობასაც ეწევა და უკვე ა ტაციაობა, ესე ვთქვა, ტაციაობა რასაც ვქვია. კარგია, როცა პატარა ბიჭი ესე მუსიკა ესე უყვარს, ძალიან მისასალმებელი. დიდი მადლობა. დაჩი, თავად თქვენზე რას მეტყვით? ანუ მუსიკალური განხრით თუ გაქვთ პროფესიული განათლება და რამდენი ხანია რაც ამ ადამიანთან ერთად მუშაობთ? ამასთან ახლა დიდი ხანი არ არის, მაგრამ განათლება მაქვს, უმაღლესი მაგ დამთავრებული და კლასიკური სპეციალობა განხრა იყო ჯაზი. ოო. ცოტა ისე.
Ну, эсо шинис წარმომადგენელი ვარ 23 მინოშვილი რო გერმანიაში მოღვაწეობს, იყო ჩემი პედაგოგი ჯაზ იმპროვიზაციის განხრეს. ნოდარიო დიკაძე იყო, კანადაში არის ახლა. სამწუხაროდ ვეღარ ახტობთ ერთმანეთს, თორე აქ რო ყოფილიყო ძალიან ზე ბუმი იქნებოდა. ჯაზი გიყვარს ესე იგი? ძალიან. ძალიან მინდა. ძალიან კარგი.